ხანდელი პოლიტიკოსების არმჯერ არაფერი. Ну, არა უშავს. ყველაზე არა, მაგრამ ზოგიერთებზე კი, დადებით. ერთი მეორეს ატყუილებენ. არანაირად ყურადღებას არავის არ აქცევენ, თავიანთ ჯიბისთვის მოდიან ეგენი, მეტი არაფერს არ აკეთებენ. ოცნების გარდა სულ ყველაფერს მიაყენო, კედელთან და მიახვრთო. ვერაფერს ვერ მაგის პასუხს. მაინცა მას კარგი აზრის არა ვარ. არამჯერა შულო ამათი არაფერი. ყველა თავისკენ იხრება. ვერ გეტყვით არ შემიძლია. არ ვიცი, არ ვერები პოლიტიკაში რა. პოლიტიკაში ყველა ჩართული. ყველა პოლიტიკოსია დღეს. ზოგი შეჭა ზოგი ისე რა. მეტნაკ ყველა თავისთავად მომწონს. არის ზოგი კარგი, დადებითი, არის ზოგი ისეთი, რომ სულ არ არის ამ ქვეყანაზე და პარლამენტშია და რატო არ ვიცი.